მეშექ ყოფს ესეთი. ანუ ადამიანის გონება არის ცალკე და სამყარო არის ცალკე. ეს გადასასვლელი ხიდია. პოსტია. გადასასვლელი როგორ? ადამიანის გონება ცალკე არის და სამყარო რომელიც შეთ ადამიანის გონება მოქცეულია ცალკე. ცალკე როგორ არის თუ სამყაროშია მოქცეული? სამყაროშია მოქცეული, მაგრამ მაინც ცალკეა, მაგრამ ამას ეს ცალკე. ცალკე ტერმინი არასწორია. სამყაროში მოცემულია ადამიანის გონება სივცულის სივცით გარშემოწერილი. ისე როგორც ადამიანის სხეული. თუ წერ წარმოიდგენ გონებას როგორც ქიმიურ ელემენტების ერთობას.